საქართველოში პირველად ეწყობა სტუდენტი ბარმენების კონკურსი, რომელშიც 30 კონკურსანტია ჩართული. Ak qualifiers tavsi tsesi aqs alkoholo da alkoholuri sasmelebi ertmanchi zusti proportsiebit unda shejerdes tanats unda iqos lamazi da rastavaria gemrieli akhalgazda barmenebis bolo tsrtnebs maiko chapodzem da pabuno davitayem ertat miadevnes tvali titkmis erti tseliya rats ivane tskhovrebashvili kokteilebs amzadebs martalia jer studentia tumtsa barista khs migva sakmaot didi gamotsdileba aqs stavlastan ertat ivane ertert klubshi mushaobs ახლა კონკურსისათვის ემზადება. Პირველად საქართველოში საუკეთესო ბარმენ სტუდენტს გამოავლენენ ხვალ. Უნდათ მოვაგალოთ ხარისხიანი და გემრიელი კოქტეილი. Ჩვენ უნდა შევუთავსოთ სასმელებს ერთმანეთი მისი გემოვნური სისტემების მიხედვით. Და უნდა, რა თქმა უნდა, ბარმენ უნდა იყოს მომხიბლელი და სტუმარს უნდა შეთავაზოს ეს კოქტეილი, რომ მის გემოვნებაში ჩაჯდეს. Და ასთავარია ბარმენ საუცხოელია ღიმილი. Lamazi, ghimilis garda barmeni valdebulia kargad itsodes qvela klassikuri kokteili, mati shemadgenloba da variantebi, tsodna, sistrape, shinagani kultura da stili. Esi sauchilebeli tvisebebia, romelits momaval barmens unda gaachndes. Barmens unda sheezlos gaaketos nebismieri kokteili, romelits moezoneba stumars. Anu kokteils unda khondes ziritadat kokteili pasteba, anu stumari apasebs. Karegnuli, როგორ გამოიყურება კოქტეილი. Შემდეგ არომატით და გემოთი. Საუკეთესო სტუდენტი ბარმენი 2011-ის ტიტულის მოსაპოვებლად 30 კონკურსანტი შეეჯიბრება ერთმანეთს. გემრიელი მარათონის მთავარი პირობა ფანტაზია და სისწრაფეა. მომავალმა ბარმენებმა 5 წუთში 3 კოქტეილის მომზადება უნდა შეძლონ. Რა თქმა უნდა, იმპროვიზაციითა და ექსკლუზიური ნაზავით. Არის განსაზღვრული ინგრედიენტები, რომელთაც უნდა მომზადდეს კოქტეილი. Barmens აქვს იმის უფლება გამოიყენოს მისთვის რჩეული ინგრედიენტი, შეაზავოს და მიიღოს თავისი ფანტაზიით კოქტეილი. Ქობულეთის პროფესიული კოლეჯის აღსაზრდელი ბარმენები, საქართველოს ბარმენთა ასოციაციის სტუდენტები და ტურიზმის კოლეჯ იკაროსის მოწაფეები ჟიურის მოხიბლა სხვადასხვა გემოსათუ ფერის კოქტეილები შეეცდებიან. ზოგიერთი მათგანი მსაჯულებს შოუს ელემენტებითა და ლამაზად გაფორმებული კოქტეილებით გააოცებს. Კონკურსზე გავაკეთებ კოქტეილს Working Spiring-ის ილეთებით და იმედია ჟურის მოეწონება ჩემი კოქტეილი და ჩემი ილეთები. Კონკურსზე ჩემი თავი კოზირი იქნება გარნირი ანუ გაფორმება. Გარდა იმისა, რომ შევეცდები, რომ იყოს კოქტეილი გემრიელი. Კოქტეილი ყოველთვის ლიდერია, მიქსებს უყურადღებოდ არ ამიტოვებს. სოფლიოში უამრავი სახეობის კოქტეილი არსებობს იმისათვის, რომ ჯადოსნური ნაზავი გემრიელი გამოვიდეს, აუცილებელია სასმელის გემოვნური და პროცენტული შეთავსება. სოფლიო მენიუში სულ 60 კლასიკური კოქტეილია შესული. ცხოვრებაში პირველად ბარმენობა ვცადე, ვნახოთ რა გამომივა. Იმისათვის, რომ ბოკალი გაცივდეს, მასში ყინულის მოთავსება აუცილებელი. Ეხლა სპეციალურად დილის გადაცემისთვის კოქტეილს მოგიმზადებთ. ავიღოთ 40 გრამი არაყი. 30 გრამი ფორთოხლის წვენი. Არომატისა და ფერისათვის კი 10 გრამი ბროწეულის წვენია საჭირო. Ეს ყველაფერი შეიკერში ერთად თავსდება. ეს კი ჩემს მიერ მომზადებული კოქტეილი გახლავთ, რა ლამაზი ფერია. Სპეციალურად დილის გადაცემისთვის ჩემს მიერ მომზადებული კოქტეილი. Საუკეთესო სტუდენტ ბარმენ საქართველოში ხვალ გამოავლენენ. ღონისძიება საქართველოს ბარმენთა ასოციაციისა და ტურიზმის კოლეჯ იკაროსის ეგიდით იმართება. პირველესი მიზანი ამ ყველაფერზე გახავდეს, რომ თითოეული მათგანი დასაქმდეს, დასაქმდეს ძალიან წარმატებულად და შესაბამისად იყოს ძალიან წარმატებული კარიერისთვის თითოეული მათგანის ცხოვრებაში. Კონკურსის საუკეთესო სტუდენტი ბარმენი 2011 ხვალ 2 საათზე დაიწყება. ღონისძიებას ტურიზმის კოლეჯი იკაროსი უმასპინძლებს.